მოგესალმებით, ძირფასო მეგობრებო. ახოთ თქვენი ჩაფიქრებული. გუშინ თუ არ მოყავდით, ცოლად ხვალ მოგიყვანს, რა შეიცვლებოდა, ნუ გადამდიეთ ერთ დღეში. ერთდღიანი არ არის წარო. ენერგია შეიძლება ამ წუთში რა განწყობაზეა ვნახოთ, გასაგები არის, მაგრამ გუშინ თუ არაფერი ქონდა გადაწყვეტილი, დღეს არაფერს გადაწყვიტავს. ან რო გაშლას აკეთებს ადამიანი, გეუბნებათ, რომ 6 თვე 1 წელი უნდა მოითფინოთ და დაელოდოთ და ნახოთ თქვენ ჩაფიქრებული. რა ჭკვიანი ვარო, ესე ამბობს რაღაცა საკითხებთან დაკავშირებით ეს ადამიანი. ჭკვიანი აღფრთოვანებულია მისი ნაბიჯებით, მისი მოქმედებით და ასე რომ ვთქვათ, რაღაც გადაადგილების პროცესში არის. გადაადგილება შეიძლება იყოს ეს ზოგადად ცხოვრებაში ხდება რაღაცა რეორგანიზაცია მის საქმესთან დაკავშირებით და ასევე შესაძლებელია ზოგადად გზაშია ან ასე შემდეგ. კარგით ვნახოთ, რას გრძნობს ეს ადამიანი. თქვენს ხო, ერთი რაღაცა გაითვალისწინეთ უკვე დავიღალე. ჩემზე არც ერთი არ არის ხალხმოეს გაშლები. ვიღაცას მეც მოუწონვარ კი და ვიღაცას რომ ჩემ გაშლებს მე გაარუდებ და უკვე მე რამდენი შემთხვევა მაქვს, რომ ინტერესდებით რაღაცა და ეძებთ ჩემ პირადში იქექებით, ან ისე რაღაცა ერთი სიტყვა თუ რამე ვთქვი, იქექებით და ეგ რა საქციელია. ყველას ისიც რა არის, იმდენად უმბეზრდა უკვე ესეთი ხალხი, საერთოდ გავასუფთავებ ყველაფერს და რამდენი უნდა წაგშალოთ, რამდენი უნდა ავხსნა, ვერ ისწავლით ესეთი ხალხი. უბრალოდ ვერ ისწავლით, იმიტომ რომ ეს თქვენი ხასიათი არის. და აქედან მოდის ზუსტად თქვენი პრობლემები, ესეთები რო ხართ. მე გაშლა თუ მინდა ხალხო თქვენ, რატო უნდა დავდო საჯაროდ და რატო უნდა გამოგიფინოთ თქვენ, მე ჩემ თავზე ვაკეთებ გაშლას და ვიცი, რა ქვია, რა როგორ რაღაცა იქნება თუ ასე შემდეგ. არა, მე არავის არ მოვეწონებ. თქვენ მოწონხართ სიყვარულს. რამე შეიძინა ამა? რაღაც ესე რომ ვთქვათ, ჩემი გეგმა მაქვს, ყოველ შემთხვევაში რაღაც შეძენა უნდა, ისი შეძენა უნდა. ესე ბიზნესის თუ რაღაც ახალი საქმის დაწყება უნდა. სხვათა შორის. აი თქვენს მიმართ რას გრძნობს, ეხლა არ მაინტერესებს ეგ შენი ბიზნესი, გითხარი რას გრძნობს. რას გრძნობს პირდაპირ. ფიქრის რეჟიმში ვარ, ეხლა რა ვქნა თქვენთან მიმართებაში ასე არის. ნუ ეგ ის თემა არის, რომ ეხლა პირადისთვის არ მცხელა, არ მცალიან, არ მეფიქრება, არ მინდა თქვენთან მიმართებაში, ასე რომ ვთქვათ, კიენატრებით თუ რაღაც აქვს ხო ის მომენტი მოწონს, ან უნდა რაღაც ისეთი ეტაპზე არის, რომ გახსენდები, რომ ჩაგეხუტოთ რაღაცა იყოს თქვენთან, მაგრამ მე იწყებს აი ესეთ რაღაც, მაგრამ ეხლა არ მცალი რაღაც საქმე მაქვს, ვიცი რამდენი რაღაც საქმე მაქვს და ხო, ეს ადამიანი ვერ აკეთებს პირადის და დაუშვათ თავისი საქმის თავსებადობას ერთმანეთთან. ეს პრობლემა აქვს ამას.
ჯერ საქმე რაღაცა ისეს და მე ცით რა არის მე ბერდები გენაცვალე ან დრო მირბის და გაიპარება და ჩაიქნევს ადამიანი ხელს და დავუშვათ შედის სხვასთან ურთიერთობაში ხო და ამას ვერაცნობიერებს ბევრი ამ საკითხს პრობლემაში დგას სხვათა შორის იმიტომ რომ ნატომღაც გონიათ რომ აჩი ესე ელოდები ადამიანს და რაღაცა ხო თუ რა ვიცი რა გონი კარგი რა გონია მანახე რას ფიქრობ რა გონი ამ ქალბატონზე რას ფიქრობ ну ეხლა მაგას იმდენი საქმე აქვს პირადი და მაინც არ ძალიაო თქვენზეც ასე მიპასუხა ანუ ეს ზუსტად გეუბნები დარწმუნებულია იმაში რომ თქვენ დავუშვათ არ შეხვალთ სხვა ურთიერთობაში ესედაც ნუ დაარწმუნებთ ეხლა იცით რა გითხრათ ძალიან რო რაღაცა საქმეს გააფუჭებთ მე ესე უცებ ძალიან რთულია რაღაცა შეცვალო ხო ამიტომ უნდა შეეცადოთ რომ ეტაპობრივად რაღაცეები შეცვალოთ ამას რო გააფუჭებთ თან სანამ რამე გაფუჭდება მანამდე დაიწყოთ დავუშვათ ფიქრი აი ეს რა შედეგს მე სამომავლოდ მოგიტანთ კარგი რას იზამ ბოლო რამე იქნება აქ ცვლილება ცვლილება იქნება რა თქმა უნდა უბრალოდ ეტყობა ახლა დღის წესრიგში სხვა საკითხები აქვს დაყენებული მაგრამ ამის ცვლილება რა თქინდათ უცებ მომენტალურად გაჩნდა ჯარი ქალბატონების ანუ ეს როგორი ტიპაჟი იცი ან საერთოდ არ ცალია ამ თემის ან თუ ცალია მე ეს რა ქვია ყველასთან ერთდროულად იწყებს ურთიერთობას ხო და როგორ პოზიციაში დაბნეული ვინ უნდა რა უნდა არ იცის აი ესეთი ვარიანტი გვაქვს აქ აი მყავს ესეთი ხაზზე კარგი მე რას ვიზამ მოკლედ დღეს ვერაფერს ვერ მეუბნება ის მანდა მაინც მე როგორ რაღაც კონტაქტზე თქვენთან კონტაქტი რა თქმა უნდა ექნება ამ ადამიანს უბრალოდ ნახეთ თქვენ რო ვიფიქრებთ რომ აი გამოვიდა ეს კონტაქტზე და იქნება ახლა მაინც დაადგეს საშველი უნდა იცოდეთ რომ იქ სხვა ქალბატონებიც უკვე ჩნდებიან და იცით რა არის თქვენთან ხომ არ არის ეს პრობლემა უფრო სწორად ვიდრე ამასთან ნახეთ არის ასეთი რაღაც ბავშვად ადამიანი არის ძალიან დიდ პრობლემებში შეხედეთ მაგალითებს მოგიყვანთ მას თუ დაუმეგობრდებიან ძალიან რაღაცა ესე რა ვთქვათ შენთანაც ის პრობლემები გადმოდის ესეთი რაღაც ხდება ყველასთან არა კაცო ის მაგ არ ნიშნავს ახლა შეიძლება წარმატებულია ადამიანი ამ ადამიანს რო დაუმეგობრდები რაღაც შენთანაც წარმატებულად ხდება ნახეთ აი ადამიანი დაუშვათ ეს უფრო ნათლი მირონებში არის ნათლიას რატო არჩევენ ესე მათ რა ქვია საგანგებოდ უნდა შეარჩიო თუ მასთან არის გაშორების გამოშორების პრობლემები ოჯახში თავისუფლად შეიძლება ისეთ რაღაცეები დაენათლოს ბავშვს ნახეთ რაღაც მომენტალურად აი რატომ იციან თქვა კაი რაღაცეები დამანათლეო ხო აქ მე ნათლიაზე კი არა მაქვს ლაპარაკი ვიღაცა რეცი ნათლის თემაც თულ არ გამიშღერებია მაგრამ აქ ასეთი რაღაც არის თქვენთან იქნება ეს პრობლემა მე ვფიქრობ რომ თქვენთან რომ ვერ შემოვიდეს ადამიანი ურთიერთობაში და აი დაიბნეს რაღაც პრობლემა
ჩავარდეს, გაუგებრობა მოხდეს, მე ამას ხო თავისთავად მოყვება უკვე თქვენგან რეაქცია. მე მაგალითად ახლა აქ ასე წავიკითხავდი ამ და მომენტალურად ამ ადამიანთან ამას იდეაში არ აქვს ახლა ქალბატონებთან და იდეაში არ აქვს ეს. მაგრამ თქვენთან შემოდის ურთიერთობაში და უცებ ჩნდებიან ეს ქალბატონებიც. რატომ? მე თქვენთან რომ მოხდეს პრობლემა. ამიტომ საკუთარ თავზე უფრო გააკეთეთ აქცენტი და მიხედეთ თქვენს თავს, ნახეთ, რატომ ხდება ეს. მიხდით რას გეუბნებით? ახლა ყველა სხვადასხვანაირად გადაშიფრავთ ამ თემას, ხო? მაგრამ ძირითადი მონახაზი მე რასაც გეუბნებით ეს არის აქ. იმიტომ რომ აქ მე ვერ ვხედავ, რომ ინტერესი არ გქონდეს პირიქით, უბრალოდ ახლა საქმე მაგ დაკავებული ვარ რაღაცა, ეს სავსებით ნორმალურია ამ წუთში, მეც გამოგიცხადეთ, ხო? ეს 2 დღე მადროვეთ, ძალიან ისეთი რაღაცა დაკავებული ვარ და ვისთანაც დასაწყები მაქვს, თორე დაწყებული ვისთანაც მაქვს, იმასთან გაჩერება კაცო არა. დასაწყები მაქვს ახალი რაღაცები, აი ვეუბნები დავიწყებ ამ რიცხვიდან. მადროვე ეს 2 დღე. ნახეთ, რაღაც ასეთი ხდება აქაც, ხო, ადამიანი გეუბნება მადროვე, ან თვითონ აქვს იდეაში ვარც გეუბნება, რაღაც საკითხები აქვს მოსაგვარებელი, კი ბატონო. თქვენთან შემოდის ურთიერთობაში გრძნობა საკმაოდ გულწრფელად არის ეს. არ შემოდის აფირისტულად, მაგრამ მომენტალურად აქ აჩნდება, ესე ვთქვათ, ქალბატონი. ამიტომ, ხო, მე უკვე თქვენთან შეიქმნება პრობლემა, ხო? შეიძლება ისევ დაშორდეთ. თქვენ რომ შორდებით ამ ადამიანს, ეს ისევ მარტო რჩება, საქმე ამაშია. ამასთან რომ ცოტა ხანში ისევ მარტო რჩება. იმ ქალებსაც მოშორება ხონდა, აი, თქვენ მოყვებათ კუდად ეს ქალები. რაც არ უნდა უცნაურად ჭღერდეს, მე ასე გეტყოდით აქ და ამიტომ საკუთარი თავით გაასუფთავეთ. ზოგადად მე ასე ნაირად გეტყვით, ადამიანს ყოველ 6 თვეში ერთხელ ჭირდება დასუფთავება. ეს არის ძალიან კარგი. ჩათვალეთ, რომ თქვენ თავს აქცევთ ყურადღებას. მაგრამ წელიწადში ერთხელაც თუ გააკეთებთ, უბრალოდ ენერგეტიკულად დასუფთავება. ხო, მაგრამ ახლა ადამიანი სანამ აი მიცით რა არის შენი მსმენელი ვარ ქალბატონო ნინო და მე ისეთ რთულ პერიოდში მოდიხარ და ისეთნაირად აი всё უკვე ჩამოკიდებული რო ხართ ბევრი ხართ ესეთები ორივე ხელფეხით და ერთი ვიდეო რომ არის ჩამომხსენით კარუსელზე რო იმაშვება ზის ბიჭი და ჩამოვხსენით ესე გჭირთ ბევრ თქვენთაგანს და სანამ მაგ მდგომარეობამდე მიხვალთ მანამდე უნდა გქონდეთ რეაქცია და მანამდე უნდა მიხედოთ თავს ხალხო მე სავსებით მესმის თქვენი ახლა ნახეთ საერთოდ ეს არ არის კაცო ის თემა რომ რაღაცა გამიკვირდა მაგრამ მეც დამართნია ჩემ თავზე დამფიქსირებია რაღაცა არ მიმიქცევია ყურადღება და მე მუჭს რომ მივიღებ წვირში ხო ეს რაღაცა არის ადამიანში ეს ბუნება და ზუსტად ეს არის ნახეთ დავუშვათ ადამიანი როცა ცდილობს რაღაცა კარგი გააკეთოს ხელი ეშლება ვერ მიდის იქამდე ან რაღაც სხვა საქმეები გამოჩნდება ხო ზუსტად იმიტომ რომ ბევრი ხელისშემშლელი ფაქტორი ჩნდება მაგ დროს აი ზუსტად ეს მომენტი უნდა დაიმახსოვროთ მე დამემართა ერთხელ ესეთი რაღაცა ახალდასრულებული მაგ წმენდები და ბიჭო რაღაცა დაფიქსირდა რა სისულელი ეხლა მეთქი ეხლა დავასრულე წმენდა დაცვები გავაძლევ არ მივაქცია ყურადღება. უნდა კარგად მივიღე მუჭი, უნდა მიმექცია იმისთვის ყურადღება. მე ჩემ თავზე დამემართა.
ხო და ნახეთ მერე კი ვიძახე ბიჭო რატო არ მიმაქციე ყურადღება ხო მაგრამ ასეთიც ხდება ახლა ეს თქვენთან არის მე ამ სფეროში ვარ და აქ რა დროს მოხდება ჩემთან გარღვევა ენერგეტიკული არის თუ რაღაცა ეს ამიდან დაზღვეული არ არის ადამიანი იმიტომ რომ ეგ სულ სხვა არის კი ძალიან ბევრ ნეგატივთან მაქვს შეხება ხო აქ ჩემზე არ არის ანუ მე მყავს ტერი და ჩემი საქმე ვერ მოვა არ არის ესე რა საიდან რა წამოვა მაგას ვერ განსაზღვრავ ამინდივით არის ხო ამიტომ ნახეთ ეზოთერიკოსები ერთ-ერთი გაკვეთილი არის ეს აი ვინც დამწყები ხართ ეზოთერიკოსები განსაკუთრებით ყურადღებით უნდა იყოთ განსაკუთრებული ყურადღებით მაგრამ თქვენ ვინც ამ საქმეში არ ხართ თქვენთან უფრო არის ან საგვარეულო ხაზი ან ეხლა ვიღაცა არის თქვენს ენერგეტიკაში შემომცველი და ამას რომ გრძნობთ თქვენ შინაგანი თავის მოსმენას თუ დაიწყებთ და ყურადღებას მიაქცევთ აუცილებლად იგრძნობთ ამ ყველაფერს მაგრამ ერთი გაფრთხილება კიდევ ძალიანაც არ უნდა გადაიჭრეთ ხალხო ამ სიზმრებში და რაღაცებში ეხლა ერთი ადამიანს მიგდებს მეგობრებში მყოლია და ეხლა შევამჩნიე საიდან დამემატა აზრზე არა ვარ მე პირდაპირ მის პოსტებს რომ ნახულობ ადამიანი არის ძალიან გასული ზონიდან ძალიან გასულია თავი გონია წინასწარმეტყველი თანაც და არ არის წინასწარმეტყველი ისეთ რაღაცებს ბოდიალობს მიცინება არ არის მაგრამ ეს უკვე საკუთარ თავს არწმუნებს და რაღაცა ვითომ არა ამის ძალაც უნდა ქონდეს რაღაცა რომ გააძლიერო და შეცვალო ხო ამიტომ ძალიან ფრთხილად უნდა იყოთ ნახეთ ეზოთერიკოსიდან სიგიჟემდე ერთი ნაბიჯია ხო ესეც პატარა გაკვეთილი ჩემთან მოკლედ ესეთი გაშლა იყო დღეს ისურვებ წარმატებებს